მეხუთე საჯარო სკოლის პირველ კლასში შემოდგომის ეიმი გაიმართა, სადაც მეოთხე საჯარო სკოლის პირველი ბ-კლასის მოსწავლეები იყვნენ მოწვეულები. ბავშვებმა დამეგობრების ნიშნად კედელზე ფერადი საღებავებით ხელი სანაბეჭდები დატოვეს. ეიმზე მოსწავლეებმა სხვადასხვა სახის აქტივობებში ერთობლივად მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიების კულმინაცია თათარაში ჩურჩხელების ამოვლება იყო, რითაც ბავშვები ძალიან გაერთნენ. დღეს მოვიწვიეთ სტუმრად მეოთხე საჯარო სკოლის პირველ კლასელები მეგობრობის მიზნით. ჩვენ ღონისძიებას ერქვა ხელი ხელს, გული გულს. დავამთხრიეთ შემოდგომის ზეიმს, ვისაუბრეთ შემოდგომაზე, გავაკეთეთ თათარა და ჩურჩხელები. ეს მეგობრობა იმედია გაგრძელდება მთელი ცხოვრების მანძილზე. დღევანდელი დღე დიდხანს ემახსოვრებათ ამ პატარებს. შემოდგომის ზეიმზე სტუმრად ვართ მეოთხე საჯარო სკოლაში. დღეს მოხდა დამეგობრება პირველ ბ-კლასებს შორის. იმედი მაქვს, რომ ეს მეგობრობა გაგრძელდება. ზამთრის არდადაგების წინ ღონისძიებაზე ჩვენთან მოვიწვევთ ამ პირველ კლასელებს და ჩვენთან შედგება უკვე მათი შეხვედრა და მათი დამეგობრება გაგრძელდება ამ წლის მანძილზე მთლიანად. პირველ კლასელები ერთმანეთს სიხარულით დაუმეგობრდნენ და აღნიშნეს, რომ ურთიერთობას მომავალშიც აუცილებლად გააგრძელებენ. მე ძალიან მომეწონა ჩვენი შემოდგომის ღია გაკვეთილი. გავიცანით მეგობრები და ძალიან ბევრი რაღაცა სახალისოები გავაკეთეთ. ახალი მეგობრები გავიცანით. მომეწონა ჩურჩხელში ამოვნება, მომეწონა ყველაფერი. მომეწონა გაფერადება და ფოთლების მიწერა. კარგი არ მეგობრები, შევიძინე, ყველა კაი ბიჭია. ძალიან გამიხარდა, რომ გავიცანი ამდენი მეგობრები. დღეს ახალი მეგობარი შევიძინე. ყველაზე მეტად მომეწონა ჩურჩხელების ამოღება. საახალწლო ზეიმზე მეხუთე და მეოთხე სკოლის პატარები ისევ შეხვდებიან ერთმანეთს. ამჯერად მასპინძელი მეოთხე საჯარო სკოლა იქნება.